მე გკითხავთ ჯენ ზი და ჯენ ალფა სიტყვებს და თუ გამოიცნობთ. კარგი, ვეცდები. პირველი არის სიგმა. სიგმა არის ძლიერი ადამიანი? კი. მეორე არის სლეი. სლეი, აი სლეი რა. ეს სლეი cool. კი, კი. მესამე არის W. Win, ანუ გამარჯვება. კი. მეოთხე არის ეს არის ნიშანი იმის, რომ ჩვენ დასვენებაზე ვდიართ ვიდეოები და არა გაკვეთილზე. მეოთხე არის მიდ. მიდ საჭმელი. კი. მეხუთე არის რიზ. რიზ ქარიზმა. კი. მეექვსე არის ჯედ. დავფიქრდები. და შეიძლება იყოს ნიადაგიც. ჯედ არის ძლიერი ადამიანი, რაღაცა მაგარი. მეშვიდე არის იაფინგ. იაფინგ ბევრს ვლაპარაკობს. კი. და ბოლო არის ქეფ. ქეფ გილოცავთ, თქვენ გამოიცანით შვიდი სიტყვა. და.